მოქალაქეები და მიღებული ინფორმაციის შემდეგ სახალხო დამცველი უჩა ნანუაშვილი ქუთაისის ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებს შეხვდა. მისი განმარტებით ქალაქში საკმაოდ მძიმე სოციალური მდგომარეობაა. Არ არსებობს საბინაო ფონდი, რომლის საშუალებითაც ხელისუფლება სოციალურად დაუცველ მოსახლეობას საცხოვრებელით დააკმაყოფილებს. უჩა ნანუაშვილმა ადგილობრივი ხელისუფლებას მოუწოდა, რომ ბიუჯეტის დაგეგმვისას სოციალურ პროგრამებზე მეტი ყურადღება გაამახვილონ. Мерияс და საკრებულოს წინაშე დავაყენეთ მთელი რიგი საკითხები, რომელიც აწუხებს მოსახლეობას. რა თქმა უნდა, საუბარი იყო საბინაო ფონდის არარსებობაზე, ზოგადად სათანადო საცხოვრისის პრობლემა, რეალურად ეს უფლების, ამ უფლების რეალიზაცია სამწუხაროდ ვერ ხდება და ამის შესახებ იყო არაერთი მომართვა ჩვენი ოფისადმი. ასევე დევნილთა თემატიკა, რომელიც კვლავ შეიძლება ეთქვას მიუხედავად გარკვეულწილებისა, სერიოზულ პრობლემად რჩება. Да, ასევე საუბარი იყო იმაზე, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ყოველწლიურად თვითმართველობის ბიუჯეტში იყოს გათვალისწინებული გარკვეული თანხები სოციალურად დაუცველ მოსახლეობისთვის, სათანადო საცხოვრისის უფლების უზრუნველყოფის მიზნით. ქუთაისის საბინაო ფონდის არარსებობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ადასტურებენ. კოტე ქავთარაძის განმარტებით, რამდენიმე თავისუფალი შენობა დღეისათვის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე ირიცხება, რის გამოც მათი გამოყენება კანონიდან გამომდინარე შეუძლებელია. გავიხილეთ სხვადასხვა მნიშვნელოვანი თემები, გამოყოფდი საბინაო ფონდთან დაკავშირებულ საკითხებს. ეს თემა ძალიან პრობლემატურია ქალაქისათვის, მოსახლეობიდან ხშირია მომართვები საბინაო პრობლემებთან დაკავშირებით. ისინი ითხოვენ კონკრეტულად საბინაო ადგილებს, სადია თვითმართველობას, ეს არ აქვს საშუალება იმისა, რომ მოქალაქეებს აკმაყოფილონ ბინები საბინაო ფონდის არარსებობის გამო, თუმცა ხა ჩვენ გეგმავთ შეიქმნას კონკრეტული პროგრამები, რომლებიც ეტაპობრივად შესაძლებლობას მისცემს იმისა, რომ არსებული პრობლემები მოგვარებული იქნას და ნაკლებად იყოს აღნიშნულ თემთან დაკავშირებული განხილვები ქალაქში. მთავარი პრობლემა ქალაქის ნამდვილში არის ის, რომ ქალაქს არ გააჩნია არანაირ საბინაო ფონდი. სწორედ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ოპერატიულად გადასაწყვეტი სტრატეგია, რომ შევქმნათ ფონდი და ფონდის შექმნაში გულისხმობთ, რომ ქალაქში არსებული სხვადასხვა შენობებზე ჩვენ დავაყენოთ შუამდგომლობები ეკონომიკის სამინისტროსთან და დაყენებულიც არის და უკვე მიმდინარეობს მუშაობა, რომ როდესაც იქნება არსებული შენობების ბაზა, იმის გარემონტება უკვე და შემდეგ ანუ მომავალი წლის ბიუჯეტში ამის გათვალისწინება უფრო რეალური არის, ვიდრე ხა ადგეს თვითმართველობამ დაუშვათ და დაიწყოს კაპიტალურად ახალი მშენებლობების განხორციელება. ქუთაისის თვითმართველობა საცხოვრებელი ფართის დაკმაყოფილებას დღეისათვის 700 სოციალურად დაუცველი თხოვს. მათ შორის არიან მრავალშვილიანი და იპოთეკით დაზარალებულები. სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა ზაზა მეფარიშვილმა ქალაქ თერჯოლაში ხიდი თერჯოლა ტყიბულის გზის მონაკვეთზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. აღნიშნული მონაკვეთით ქალაქის ცენტრალური შემოსასვლელი გზაა და სწორედ ამიტომ განსაკუთრებით პრიორიტეტულია. მშენებლობას გზების დეპარტამენტი აფინანსებს. აღნიშნული გზის მონაკვეთი წლების მანძილზე არ შეკეთებულა, რის გამოც მოსახლეობას გადაადგილებისას პრობლემები ექნებოდათ. ეს პროექტი დაფინანსებული არის საგზაო დეპარტამენტის მიერ. 840,000 ლარი დაჯდება ეს პროექტი საბოლოო ღირებულებით, სადაც შედის გზის რეაბილიტაცია და შემოსასვლელი ხიდის რეაბილიტაცია. ეს გზა მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ არამარტო თერჯოლისთვის, არამედ ამ გზით უკავშირდება ცენტრალურ ავტომაგისტრალს ტყიბული, რაჭა და მნიშვნელოვნად მეგვაჩნია წინა საღდგომო პერიოდში დაკეთეს პირველადი რეაბილიტაცია, რომ მიეცეს საშუალება ჩაუმსხვილებელ ადგილობრივ მოსახლეობას კომფორტულად მივიდნენ თავიანთ დასახლებულ პუნქტებში. ძალიან დიდი მნიშვნელობაა ყველასთვის, ავტოტრანსპორტის მფლობელებისთვის, მოსახლეობისთვის. ჯერ ავტოტრანსპორტის მფლობელები იყვნენ და იმტრევოდნენ რა მანქანებით, იამები იყო იმოდენა და მერე ჩვენ ფეხით რომ მივდიოდით, გაძუნძულები ავდიოდით სამსახურში და სამსახურში და ზახში. წყალში ჩაარტყავდა იამაში მანქანა და შემოგესხება წყალში. ძალიან კარგია, ძალიან მოხარულია ხალხი, რომ ასე კეთდება და ასე ლამაზდება ყველაფერი. სააგენტოებზე გავრცელდა ინფორმაცია ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე სახელმწიფო მუზეუმის ძველი შენობისა და ყოფილი რესტორან თოლიას მიმდებარე ტერიტორიაზე შესაძლო სასტუმროს აშენების. ქალაქის მთავარი არქიტექტორის ანდრო მარჯანიშვილის განცხადებით, აღნიშნული ტერიტორია ამ დროისათვის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია. სასტუმროს აშენება კი ჯერჯერობით იდეის დონეზეა, თუმცა მარჯანიშვილის განცხადებით ქუთაის მაღალი დონის სასტუმრო ნამდვილად ესაჭიროება. წინა ხელისუფლების დროსაც იყო ამის სურვილი და მცდელობა და იმის შემდეგ უკვე დღევანდელ ხელისუფლებასაც აქვს ამის სურვილი, რომ ამ ადგილას გაკეთდეს რაღაც განსაკუთრებული ობიექტი და ეს ობიექტი სავარაუდოდ უნდა იყოს სასტუმრო. სასურველი იყო, რომ ეს სასტუმრო ყოფილიყო არა უბრალო ნებისმიერი
სურველის მიერ აშენებული, არამედ უფრო ცნობილი ბრენდები, როგორიცაა Edison-ი, Sheraton-ი და ასე შემდეგ. რატომ ახლა? იმიტომ რომ ჯერ ერთი თვითონ ქუთაისი როგორც ქალაქი ტურისტებისთვის რაღაცით უფრო ყურადღების მისაქცევი გახდებოდა, როდესაც ისინი ასეთი ცნობილი ბრენდის სასტუმროს აღმოაჩენდნენ ამ ქალაქში. და ეს რასაკვირველია, წაადგენდა ქალაქის ტურისტულ მოძრაობას ზოგადად. მოგეხსენებათ, ქუთაისში აეროპორტი არის, რომელშიც რამდენიმე საერთაშორისო რეისი ხორციელდება. ჩამოსულ მგზავრთა ნაწილი მიემართება ზოგი ზღვის მიმართულებით, ზოგი მთის მიმართულებით, მაგრამ დღეს რეალურად ჩვენ ტურისტები საკმაოდ დიდ ნაკადს ვერ ვცდილობთ, რომ დავაყოვნოთ და გავაჩეროთ ქალაქში, გამომდინარე იქიდან, რომ საკადრისი მაღალი კლასის სასტუმრო ქალაქში დღეს ფაქტიურად არ აქვს. ეს სურვილი ამოძრავებს ქალაქის ხელმძღვანელობას, როდესაც ცდილობენ, რომ ეს განსაკუთრებული ინვესტორები დააინტერესონ ქალაქით, რომ მათ გადადგან ასეთი ნაბიჯი. საქართველოში მიმდინარე ანტინარკოტიკულ აქციას დღეს ქუთაისის გიორგი მაისურაძის სახელობის სამხატვრო სკოლის აღსაზრდელებით შეუერთდნენ. მოზარდებმა აქცია მსვლელობა გამართეს და ბიონარკოტიკის მოხმარება დაგმეს. ნარკოტიკის მიმართ თავიანთი დამოკიდებულება სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა ანტინარკოტიკულ თემაზე შექმნილი ნახატებით დააფიქსირეს. ჩვენი სამხატვრო სკოლა ქუთაისის ღებულოს მონაწილეობას ამ აქციაში და უერთდებით ამ აქციას. ჩვენი მოსწავლეებით, ბავშვებთან ერთად, რომლებიც ყველანი თითქმის კარგი ბავშვები მოსულები არიან და მონაწილეობას ღებულობენ აი ამ აქციაში. არა ბიონარკოტიკს და მოხარული იქნებით თუ ასეთი აქციები გაგრძელდება მომავალშიც და მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ შეწყვიტონ ნარკოტიკებზე დამოკიდებულება და იცხოვრონ ჯანმრთელად. დღეს მართლმადიდებელი ეკლესია მკვდრეთით აღმდგარი ლაზარეს ხსენებას აღნიშნავს. მეორენაირად ამ დღეს ლაზარეს შაბათს უწოდებენ. იერუსალიმის ახლოს სოფელ ბეთანიაში ცხოვრობდა ვინმე ლაზარე ორდასთან, მართასთან და მარიამთან ერთად. უფალს ეს ოჯახი ძალიან უყვარდა და ხშირად ნახულობდა მათ. პასექის დღესასწაულზე ლაზარე ავად გახდა. იესომ ავადმყოფობა ღვთისწყალობად ჩათვალა. წმინდა სახარების მიხედვით უფალმა 4 დღეში ლაზარე მკვდრეთით აღადგინა. წმინდა ლაზარეს სახელობის ტაძარში სადღესასწაულო წირვალოცვა აღევლინა. მადლობა უფალს, ძალიან დიდი მადლი დაუშვა ჩვენთან ბეთანიაში მონასტერში გუშინ მეუფე კალისტრატემ მაკურთხა მორჩილად. პირველ რიგში მინდა მეუფეს მიულოცო დღევანდელი დღე, დღესასწაული, ხარობს ბეთანია, ხარობს ლაზარე, მართა და მარიამი. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მობრძანდა დაგვაფასა, გილოცავთ. გაგიმრავლოთ უფალმა მადლი. ლაზარეს დღესასწაულს მრევლი განსაკუთრებული სიხარულითა და ლოცვით ხვდება. კუდრეთით აღმდგარ წმინდანს მორწმუნეობის შემწეობასა და მფარველობას თხოვენ. მთლიანად საქართველოს ულოცავ წმინდა ლაზარეს აღდგინებას და ვისურვებდი ლაზარეთსავით აღდგინებულიყოს ჩვენი საქართველო. ჩვენს ქართულ ენას ხომ ლაზარე ქვია. ამიტომ ლაზარეს ენაზე იმეთყველებენ ყველანი, როცა უფალი ინებებს მეორეთ მობრძანებას. დღევანდელი დღეც არის ძალიან ბედნიერი და ლამაზი ამ ჩემი მრევლის და ჩემი მამაოს და სხვა კიდე მამაობის გარემოცვაში. ულოცავ ყველას. ლაზარე შაბათი თევზით ხსნილია. 33-ე ბაგაბაღის დამამთავრებელი ჯგუფის აღსაზრდელები გელათის მონასტერს ესტუმრნენ. მათ აკადემიის შენობაში პატრიოტული თემაზე შექმნილი ლექსები წაიკითხეს და მშობლიური ქვეყნის ისტორიაზე ისაუბრეს. მოზარდებმა გაზაფხული შემოფრთანება დედებს და პედაგოგებს სიმღერებით მიულოცეს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პატარებისთვის. ესენი არიან 5-6-წლიანი ჯგუფი, რომელიც ამთავრებს ბაღს და მიდიან და შესაბამისად გავაკეთეთ ისე, რომ ბავშვებისთვის ეს დღე ყოფილიყო ძალიან დასამახსოვრებელი. ჩვენს ბაგაბაღების გაერთიანებაში პროგრამა მიდის თემატურად და ეს არის სამშობლოს თემას მიძღვნილი ღონისძიება, რომელიც ერთობლივი ძალებით განახორციელეს როგორც ქუთაისის ბაგაბაღების გაერთიანების 33-ე ფილიალის თანამშრომლებმა, ხელმძღვანელმა და აღმზრდელმა, ასევე აღსაზრდელების მშობლებმა, იმიტომ რომ მშობლების თანადგომა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ რომ ასეთი გასული ღონისძიებების დროს მათი თანადგომა აუცილებელი და საჭიროა. ოცდამეცამეტე ბაგაბაღის აღსაზრდელებისთვის დღევანდელი ღონისძიება განსაკუთრებულია.
გაზაფხულის დღეებს უკავშირდება ბევრი სასიამოვნო დღესასწაული, როგორც არის დედის დღე და საერთოდ გაზაფხულის სიცოცხლის განახლება, სიცოცხლის აღმავლობა. ასევე აღდგომის დღესასწაულებს დაუკავშირდეთ მადლიერებას, სიკეთეს და მე ვფიქრობ ამ გელათში ჩვენი სიტყვა იმიტომ ვთქვით და იმიტომ მოვედით, რომ ასე ვთქვათ, აქედან დანახული ქალაქი, აქედან დანახული თუნდაც დაბერილი გაზაფხულის სიო, სულ სხვა გვარად უბერავს აქედან გაზაფხულის სიო, მე ასე ვთვლი სიო წინაპრების სიყვარულით და იმედით გამშვალოთ. დღეს ვიყოფები გელათში, ძალიან ბევრი ლექსი წავიკითხეთ. მე დღეს ვიყოფები გელათში და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება. 33-ე ბაგაბაღის ხელმძღვანელები და აღსაზრდელები წყალწითელის ხანდაზმულთა პანსიონის ბენეფიციარებსაც ესტუმრნენ და საჩუქრად ტკბილეული გადასცეს. ისინი არიან ძალიან პატარები. და აი ასეთ რაღაც ალბათ თვითონ მოინდომეს ბავშვებმა ხომ, რომ მოსულიყვნენ და მოხუცები გაეხარებინოთ. ძალიან დიდი მადლობელი ვიართ, ეს ჩვენთვის იმდენად ამაღელვებელია, რომ მეტი რა შეიძლება. 33-ე ბაგაბაღი მსგავსი სახის გასვლით ღონისძიებებს პერიოდულად მართავს. პატარებმა დღესვე სიმბოლურად ხეებით დადგეს. მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერის თეატრში საქველმოქმედო კონცერტი „გვიყვარდეს ბავშვები“ გაიმართა. მასში მონაწილეობა ქართულმა და სომხურმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა მიიღეს. ბავშვებისადმი მიძღვნილ საღამოზე რამდენიმე ნომერი მომღერალმა ეთერ კაკულიამა შეასრულა. საქველმოქმედო კონცერტი „გვიყვარდეს ბავშვები“ 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს თბილისში გაიმართება. პროექტი გულისხმობს ორ ერთ შორის მეგობრობას, საქართველოსა და სომხეთ შორის მეგობრობას. პროექტი ასევე გულისხმობს ნიჭიერის ფინალისტების მომავლის ვარსკვლავების წარმოჩენას კიდევ ერთხელ ქუთაისელი მაყურებლისათვის. არც ბილეთი იყიდება, არაფერი, ყველა შეუძლია დასწრება. ესეთ რამხელა ბედნიერებაა. მაგა დიდი მადლობა გენაცვალე შე, რომ აი ესეთი პიროვნება ხარ, ენერგიული და შრომის მოყვარე და მე რომ სულ ჩამოყვარ ქუთაისში აი ესეთ ღონისძიებებს და სიხარულით რომ ორბივარ, იცით რომ ჩემს საყვარელ ბავშვებს რომ უმღერო და მოვეფერო. ძალიან მეყვარს ქუთაისი.